თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე ვალერიან ცერცვაძე ბოლო 5 წლის მანძილზე iPhone Plus-ის ბიზნესის მithვისებას, გაკოტრებას და საკუთარი ბიზნესით ჩანაცვლებას ცდილობდა. მთელი ამ წლების განმავლობაში iPhone Plus-ში არ იცოდნენ ვინ დგა ამ ყველაფრის უკან, თუმცა ფაქტები დადასტურდა, რომ ეს ვალერიან ცერცვაძეა. გამომდინარე იქიდან, რომ კანონმდებლობით მოსამართლეს არა აქვს უფლება ჰქონდეს ბიზნესი, ვალერიან ცერცვაძე iTechnics ან სხვა ბიზნესს თავის სახელზე ვერ გაიფორმებს. თუმცა ჩვენ გაჩვენებთ იმის მტკიცებულებებს, რომ iPhone Plus-ის მომჩივანი კომპანია iTechnic-ი ვალერიან ცერცვაძეს ეკუთვნის. ვალერიან ცერცვაძის კომპანია iTechnic-ი iPhone Plus სასამართლოში Facebook-ის გვერდის გაუფრმობას ედავება. ამ მიზეზით სასამართლომ iPhone Plus მილიონნახევრიანი ყადაღა დაადო. iTechnic-ი უხეშად არღვევდა Apple-ის საავტორო უფლებებს და წლების განმავლობაში მომხმარებლის შეცდომაში შეჰყავდა თითქოს Apple-ის ოფიციალური მაღაზია იყო. რეალურად Facebook გვერდს თავად Facebook-ი აუქმებს, რომლის შტაბ-ბინაც კალიფორნიაში, შეერთებულ შტატებში მდებარეობს. ეს დოკუმენტი არის იმის მტკიცებულება, რომ iTechnic-ის Facebook გვერდი თავად Facebook-მა სასაქონლო ნიშნის დარღვევის გამო გააუქმა, რაც იმის დასტურია, რომ iTechnic-ი უხეშად არღვევდა Facebook-ის წესებს. Facebook-მა თვითონ iTechnics გააუქმა გვერდი, მოგეხსენებათ საქართველოში Apple Store-ი არ არსებობს და Facebook-მა ჩათვალა Apple-ის მოთხოვნის საფუძველზე, რომ iTechnics არ ქონდა უფლება იმისი, რომ Apple-ის სამარკო ნიშანი გამოეყენებინა მის Facebook დასახელებაში. უკვე ამა წლის 10 ოქტომბერს ჩვენ დაგვედო ყადაღა 1 600 000 ლარის ოდენობით და კომპანია iTechnic-ი გვედავება, რომ თითქოს ჩვენ ჰაკერული შეტევებით გავაუქმეთ გვერდი iTechnics. Facebook-ი გვერდს აუქმებს Facebook-ის წესების დარღვევის შემთხვევაში, გვერდის გაუქმების მნიშვნელოვანი მიზეზი საავტორო უფლებების დარღვევაა. განსაკუთრებით ყურადსაღებია, რომ სასამართლოს თავმჯდომარე ვალერიან ცერცვაძე უშუალოდ დაკავშირებულია iTechnic-თან. მოსამართლე ცერცვაძემ iTechnics საახალწლო კრიბის გადასაღებად სასამართლოს მანქანა ათხოვა, რითაც კანონი დაარღვია. iTechnic-ის ერთ-ერთ საახალწლო რგოლში სწორედ სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარის სახელმწიფოს კუთვნილი ავტომანქანა და მისი პირადი მძღოლია გადაღებული. კიდევ საუბარი იყო, რომ სახელმწიფო მანქანა იყო გამოყენებული სარეკლამო რგოლში. ეს თემაც უკვე ადრეც ითქვა, მაგრამ ეს რამდენად ეს ინფორმაცია ავთენტურია და რამდენად ეფუძნება მტკიცებულებებს, ეს ჯერჯერობით არაა ცნობილი. დანიშნული ყავთ დირექტორად ვალერიან ცერცვაძის ცოლის ძმა. მინდა გითხრათ, რომ ეხლა ეს ადამიანი არის კარგი მოქეიფე, ყურის მჭამელად ყანწი უნდა ეჭიროს ხელში და ისე ამბობდა სადღეგრძელოებს. ეხლა ბიზნესის ეხლა მას არაფერი არ გაეგება, ეხლა ძალიან გაუგებარ სიტუაციაში და მდგომარეობაში ჩააგდეს ეს ადამიანი. დაუწერენ რაღაც ფურცლებს, გამოდის კითხულობს, თვითონაც არ იცის რა კითხულობს, რას ლაპარაკობს, თვითონაც არ იცის. ესეთ მდგომარეობაში, ესეთ გაუგებრობაში მოაყოლეს. ამოუყო ვალერიან ცერცვაძემ მისი ავტომობილი თავისი მძღოლით და სადაც და ამ ავტომობილის საშუალებით გადაიღეს წინა საახალწლო კლიპი. ეს არის სახელმწიფოს, ჩვენი ხალხის, ჩვენიდან დაქირავებული მანქანა. ეს არ არის მისი პირადი საკუთრება, ეს არის სახელმწიფო მანქანა, რომელსაც იყენებს, რომელიც უნდა გამოიყენოს მხოლოდ სამსახურეობრივად. თეორიულად არ გამოდის ეს კანონდარღვევა, ხო ვთქვათ, ესეც რომ აღმოჩნდეს და ყოფილიყო, რომ ჩემი მანქანა არის. მოსამართლე ვალერიან ცერცვაძე აცხადებს, რომ სახელმწიფო ქონების კერძო მიზნებით გამოყენება კანონის დარღვევა არ არის, მაშინ როდესაც კანონმდებლობის თანახმად დარღვევაა, რასაც დამოუკიდებელი იურისტებიც ადასტურებენ. დამოუკიდებელი იურისტი განმარტავს, რომ საჯარო სამსახურისა და ინტერესთა კორუფციის შესახებ კანონი მოსამართლეებზეც ვრცელდება, რომელიც ვალერი ცერცვაძემ დაარღვია. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ თანამდებობის პირის მიერ მოხდა სახელმწიფოს მიერ გადაცემული ქონების არა სამსახურებრივი მიზნებით გამოყენება. ეს არის საჯარო რესურსების აშკარა არამიზნობრივი გამოყენება, თუმცა ამასთან ერთად რაც არანაკლებ მნიშვნელოვანი არის ის, რომ სააპელაციო სასამართლოს ამგვარი თავმჯდომარის ამგვარი ქმედება მთლიანად ზიანს აყენებს სასამართლოს მიუკერძოებლობას და ავტორიტეტს. თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარის ვალერიან ცერცვაძის iTechnic-თან კავშირის დამადასტურებელი ერთ-ერთი ფაქტი, ასევე ვალერიან ცერცვაძის პირადი ქონების iTechnic-ის სასარგებლოდ დატვირთვაა. ბატონო ვალერი, პირდაპირ გეუბნებით, რომ არასდროს არანაირ კავშირში არ ყოფილა ამ ბიზნესთან. დაბეჯითებით შემიძლია გითხრათ, რომ არც კომპანია iTechnic-თან, არც სხვა არანაირ ბიზნესთან მე არასოდეს არც ახლა და არც წარსულში შეხება არ მქონია. ვალერიან ცერცვაძემ მოიტყუა, როდესაც განაცხადა, რომ არანაირი შეხება არ ჰქონდა მაღაზია iTechnic-თან. ვალერიან ცერცვაძის მეუღლე გვანცამი ქუჭაძე iTechnic-ის გენერალური მენეჯერია, ხოლო ვალერიან ცერცვაძის მამა და მისი ცოლის ძმა კომპანიის დამფუძნებელი. ვალერიან ცერცვაძის ქონება იპოთეკით არის დატვირთული iTechnic-ის სასარგებლოდ. მთელი ქონება, მთელი ოჯახის ქონება, მამის ქონება, საკუთარი ქონება, ცოლის ქონება დატვირთული, მეუღლის ქონება დატვირთული აქვს iTechnic-ის სასარგებლოდ. ანუ iTechnic-ს კომპანიას რომ რაიმე ფინანსური პრობლემა შეექმნა, ეს მთელი ოჯახი, დედ-მამიანა, ცოლია, ყველაფრიან გაერთჩებიან საერთოდ. iPhone Plus-ის მიერ გამოაშკარავებულ ინფორმაციაზე ვალერიან ცერცვაძის მიერ პირადი ქონების iTechnic-ის სასარგებლოდ იპოთეკით დატვირთვასთან დაკავშირებით არც iTechnic-ს და არც ვალერიან ცერცვაძეს კომენტარი არ გაუკეთებია. მეტიც iTechnic-ში რამდენჯერმე ჟურნალისტებს დაემალნენ და კარებიც ჩაუკეტეს. iTechnic-ში სატელევიზიო კომენტარს უკვე რამდენიმე დღეა არ აკეთებენ. არც ერთ ჟურნალისტს აღარ პასუხობს ვალერიან ცერცვაძე მიუხედავად იმისა, თავიდან სანამდე ჩვენ გამოვარკვევდით ამ მის ყველა დანაშაულს, ინტერვიუს ინტერვიუზე აძლევდა. ბევრი ინტერვიუა მისი, თუმცა ეხლა დაემალა უკვე ჟურნალისტებს პირდაპირ, არც ერთ ჟურნალისტს აღარ პასუხობს. მაღაზიაში iTechnic-ში კარებები ჩაუკეტეს ჟურნალისტებს, აღარ უშვებდნენ არც ერთ ჟურნალისტს. რაღა უნდა უთხრან ეხლა, რომ მაგრამ ფაქტები გვაქვს უკვე, ხო? ამ მონაწილეებია საჯარო რეესტრის, პირდაპირ ჩანს, რომ მისი ქონება ვალერიან ცერცვაძის, მისი მამის ჩადებულია iTechnic-ის სასარგებლოდ და რაღა უნდა თქვან? არ არისო ჩვენიო, ეს უნდა თქვან, ეს ტყუილიაო, გაყალბებულია საჯარო რეესტრიო, ამას ხო არ იტყვიან. შესაბამისად, ხო არ იტყვიან. შეიძლება თქვან ეხლა ყველაფრის თქვა შეუძლიათ, მაგათ სინდისი არ აწუხებთ. მაგათ ყველაფერი შეუძლიათ, რაც გააკეთეს იმის მერე ეხლა ყველაფერზე წამსვლელები არიან, ოღონდაც როგორმე აქედან გამოძვნენ, მათ ხო არ იცოდნენ რომ ჩვენ ამას გავიგებდით. თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარეს ვალერიან ცერცვაძის მიერ კანონმდებლობის დარღვევასთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა საერთაშორისო ორგანიზაცია გამჭვირვალეობა საქართველომ. როგორც განცხადებაშია ნათქვამი, სასამართლოს თავმჯდომარის ქმედება ზიანს აყენებს მთლიანად სასამართლოს ავტორიტეტს და მიუკერძოებლობას, რადგან ავლენს სასამართლოს თავმჯდომარის დაინტერესებას მისი სამსახურეობრივი შესაძლებლობების გამოყენებით ხელი შეუწყოს მის ოჯახთან დაკავშირებული ბიზნეს კომპანიის განვითარებას. ეს თავის მხრივ კი საზოგადოებაში აჩენს ლეგიტიმურ ეჭვებს მის მიერ საზოგადოებრივი მდგომარეობის გამოყენებაზე მიმდინარე სასამართლო დავასთან დაკავშირებითაც. იმისათვის, რომ iPhone Plus-ის დისკრედიტაცია მომხდარიყო, დიდი ალბათობით ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის iPhone Plus-ის მაღაზიებში შესვლა ვალერიან ცერცვაძის მიერ გამიზნული ოპერაცია იყო. ამ გზით მას სავარაუდოდ ბაზარზე უპირატესობის მოპოვება სურდა. შეგახსენებთ, რომ იმ დროს, როდესაც ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური iPhone Plus-ში შევიდა, iPhone Plus-ისთვის ჯერ არ იყო ცნობილი იმ მაღალჩინოსნის ვინაობა, ვისაც iPhone Plus-ის ბიზნესის დისკრედიტაცია და მithვისება სურდა. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა iPhone Plus მაღაზიიდან ამოღებული iPhone-ები უკან დაუბრუნა. ექსპერტიზით დადგინდა, რომ ტელეფონები არასოდეს ყოფილა ქარხნულად მეორადი და iPhone Plus-ი არასოდეს ეწეოდა მეორადი ტექნიკის რეალიზაციას. ტელეფონების დაბრუნებამ ერთხელ და სამუდამოდ მოსპო სპეკულაციები, ჭორები და სრუ ინფორმაციის გავრცელება iPhone Plus-ის წინააღმდეგ. ვალერიან ცერცვაძე და მისი მეუღლის მეგობრები ავრცელებენ ცრუ ინფორმაციებს, შექმნეს ყალბი გვერდები Facebook გვერდზე, მატყორა iPhone Plus-ები, რამდენიმე Apple-ის მომხმარებელთა საზოგადოება, რომელი Apple-ის მომხმარებელთა საზოგადოება არიან ეგენი, თუმცა მთელი გვანცა მიქუჭაძის, ვალერიან ცერცვაძის მეუღლეზეა საუბარი, მთავარი მოსამართლის. ყველა მეგობარი დილიდან საღამომდე ზის აი ამ Facebook-ის გვერდზე და ეწევა ჩვენს ანტიპიარს, ესე ვთქვათ, თითქოს iPhone Plus-ში იყიდეს ტელეფონები და გავფასდეთ, იყიდეს, გავფასდეთ, იყიდეს, გავფასდეთ. ეს გვანცა მიქუჭაძის მეგობრებია ყველა, ვალერიან ცერცვაძის ცოლიც და ვალერიან ცერცვაძის მეგობრებიც. ვალერიან ცერცვაძის მხრიდან ბიზნესის წართმევა ახალი არ არის. ერთ-ერთი დაზარალებული რამაზ გაგნიძე ამის თაობაზე მედიასთან ღიად საუბრობს. აღსანიშნავია, რომ 2003 წლამდე, სანამ ვალერიან ცერცვაძე მოსამართლე გახდებოდა, არც თვითონ და არც მამამისს, მურთაზ ცერცვაძეს არ ჰქონდათ ქონება. ცერცვაძეების ოჯახის წევრებზე საჯარო რეესტრში უამრავი უძრავი ქონებაა რეგისტრირებული. მათ შორის ჯუქების ხელშეკრულებები, იპოთეკები, ცერცვაძის ოჯახის წევრებისთვის სხვა ფიზიკური პირის მიერ სესხის უზრუნველსაყოფად იპოთეკით ჩადებული ქონებები. ეს არის ცერცვაძეების ქონების მოკლე ჩამონათვალი, რომელიც ფიქსირდება საჯარო რეესტრში. ვალერიან ცერცვაძემ 2013 წელს საკუთარი უძრავი ქონება 2500 კვადრატული მეტრი იპოთეკით დატვირთა აიტექნიკის სასარგებლოდ. ვალერიან ცერცვაძემ 2009 წელს ბორჯომის მუნიციპალიტეტში 973 კვადრატული მეტრის უძრავი ქონება შეიძინა. ამავე წელს ვალერიან ცერცვაძემ ამავე რაიონში 1094 კვადრატული მეტრი უძრავი ქონება დაარეგისტრირა. 2009 წელს ვალერიან ცერცვაძემ თბილისში ჯანაშიას ქუჩაზე 402 კვადრატული მეტრის შენობა-ნაგებობები შეიძინა. 2010 წელს ვალერიან ცერცვაძის სესხის მისაღებად რუსეთში დაბადებულმა ვინმე მანანა შათაშვილმა საკუთარი ქონება იპოთეკით დატვირთა. 2010 წელს ვალერიან ცერცვაძის მამამ მურთაზ ცერცვაძემ და ვალერიან ცერცვაძის დედამ მარიამ ცერცვაძემ დააარსეს ՇＰＳ ANG Group სუპერმარკეტი Prime Plus-ი, სადაც პრეისკურანტი, ანუ დირექტორთან გათანაბრებული პირი ვალერიან ცერცვაძის მეუღლე გვანცა მიქუჭაძეა. პარალელურად გვანცა მიქუჭაძე ამ დროს საქალაქო სასამართლოში კონსულტანტის პოზიციაზე მუშაობდა. და საქართველოს კანონმდებლობის თანახმად არ ჰქონდა უფლება პარალელურად კერძო საქმიანობა ქონოდა. მურთაზ ცერცვაძემ ხვიჩიას ქუჩაზე 91 კვადრატული მეტრი უძრავი ქონება ორჯერ დატვირთა იპოთეკით, პირველად 2010 წელს, მეორედ 2016 წელს. 2013 წელს ბორჯომის მუნიციპალიტეტში ვალერიან ცერცვაძის მამამ მურთაზ ცერცვაძემ და ვალერიან ცერცვაძის ცოლის ძმამ ბექარ მიქუჭაძემ შეიძინეს 2760 კვადრატული მეტრი, რაც კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს მათ კავშირს. 2010 წელს მურთაზ ცერცვაძემ თბილისში ზაქარაიას ქუჩაზე 600 კვადრატული მეტრის უძრავი ქონება შეიძინა. ამავე წელს ამავე ქუჩაზე მურთაზ ცერცვაძემ 800 კვადრატული მეტრის უძრავი ქონებაც შეიძინა. 2011 წელს მურთაზ ცერცვაძემ დიდ დიღომში 85 კვადრატული მეტრის ფართი შეიძინა. 2016 წელს მცხეთის მუნიციპალიტეტში მურთაზ ცერცვაძემ 7 უძრავი ქონება შეიძინა. 5855 კვადრატული მეტრი, 29000 კვადრატული მეტრი, 1978 კვადრატული მეტრი, 1900 კვადრატული მეტრი, 6000 კვადრატული მეტრი, 70000 კვადრატული მეტრი და 41000 კვადრატული მეტრი. ვალერიან ცერცვაძის მეუღლის გვანცა მიქუჭაძის ბალანსზეა ონის მუნიციპალიტეტში 600 კვადრატული მეტრი უძრავი ქონება. ასევე თბილისში ურიდიას ქუჩაზე ვალერიან ცერცვაძის დედა მარიამ ცერცვაძე 66 კვადრატულ მეტრ უძრავ ქონებას ფლობს. არ მგონია რომ დღეს რომელიმე ჩვენთანგან სულ სხვა ადამიანებმა, თუნდაც ახლობლებმა 1000 ან 10000 დოლარიც კი გვასესხონ. არათუ 200,000 დოლარი ფაქტობრივად გვაჩუქონ ან იპოთეკაში ჩაგვიდონ საკუთარი ქონებები, ასევე გადმოგვიფორმონ ბინები, კაპიკებში ან სიმბოლურ ფასად დაგვითმონ მიწის ნაკვათები თუ კომერციული ფართები. საინტერესო რატომ ხდება, რომ ვალერიან ცერცვაძის ოჯახი ვალერიან ცერცვაძის სააპელაციო სასამართლოში დანიშვნის შემდეგ ბოლო 10 წელია აგროვებს და აგროვებს ქონებას. არადა ეს ყოფილი ერთი ჩვეულებრივი უბრალო ღარიბი ოჯახი დღეს უკვე იმდენად დიდძალი ქონების მფლობელი ხდება, რომ შესაძლოა პირველ ათეულშიც კი შევიდნენ საქართველოში სიმდიდრით. მათ შორისაა ფაქტიურად ნაჩუქარი სიმბოლურ ფასებად ხელში ჩაგდებული ქონებები სხვადასხვა მოქალაქეებისგან. ადვოკატმა მამუკა ნოსაძემ თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარის ვალერიან ცერცვაძის მიერ კანონმდებლობის დარღვევებზე ვრცელი ინტერვიუ მისცა გაზეთ ქრონიკა პლიუსს. მამუკა ნოსაძე აცხადებს: თბილისის სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე, რომლის უპირველესი მოვალეობაც საქმეების განხილვაა, ამას არ აკეთებს. მისი წარმოებული საქმე ბუნებაში არ არსებობს. თუმცა ცერცვაძის მოვალეობა სწორედ ეს გახლავთ. ადამიანს, რომელიც ასეთ მაღალ თანამდებობაზეა, არ შეუძლია დეკლარაცია სრულყოფილად შეავსოს და საკმაოდ გულგრილად ეკიდება ასეთ მნიშვნელოვან დოკუმენტს. 2002 წელს იგი იუსტიციის სამინისტროში ნორმატიული აქტების რეგისტრაციის სამსახურის უფროსად მუშაობდა. ამ წელს მის მიერ საკუთარი ხელით შევსებულ დეკლარაციაში შეცდომით ჩაწერა საკუთარი მამის დაბადების დღე. შემდგომ წლებში შევსებულ დეკლარაციებშიც აქვს ჩაწერილი უამრავი სიყალბე. იქ დედის ბინასთან დაკავშირებით უთითებს, რომ ის შეფასებულია 70000 დოლარად. ასევე უწერია 10000 დოლარად შეფასებული სახლი გურჯაანის რაიონის სოფელ კალაურში, თუმცა შემდგომ დეკლარაციაში დედის ქონებად მითითებული კალაურის ბინას მამის ქონებად აწერს. ვალერი ცერცვაძის მეუღლე გვანცა მიქუჭაძე იყო საჯარო მოხელე და მუშაობდა სასამართლოში, მაგრამ პარალელურად ფარულად სამეწარმოო საქმიანობასაც ეწეოდა. 2011 წელს ცერცვაძის მიერ შევსებულ დეკლარაციაში მას არ შეუტანია ინფორმაცია მშობლების ქონებაზე, თუმცა საჯარო რეესტრის ამონაწერებით ცნობილი ხდება, რომ 2010 წელს მურთაზ ცერცვაძემ ქალაქ თბილისში ხვიჩიას ქუჩაზე ნომერ 15-ში შეიძინა 91 კვადრატული მეტრი ფართი. ეს ქუჩა არის ქალაქის ცენტრში, პრესტიჟულ ადგილზე და ყველამ კარგად იცის, რომ იქ ფართის შეძენა იაფი არ ღირს. ასევე საქართველოს ერთ-ერთმა მოქალაქემ თავისი ფართი იპოთეკით ატვირთა ვალერიან ცერცვაძის სასარგებლოდ ბანკ რესპუბლიკაში და ამ გზით 200,000 დოლარის საკრედიტო ხაზი მიიღო. ნებისმიერ ადამიანს ბანკმა სესხი რომ მისცეს, მან უნდა წარმოადგინოს ბიზნეს გეგმა და ჰქონდეს ქონება, რათა ის გამოიყენოს უზრუნველყოფითი ღონისძიებებისთვის. 200,000 დოლარის საკრედიტო ხაზის გახსნასთან დაკავშირებით შესაბამისი ხელშეკრულება დადებულია ნოტარიუს დავით ოყროშიძესთან. როგორც ჩანს, ცერცვაძის ოჯახს ამ ნოტარიუსთან საკმაოდ ახლობლური ურთიერთობა აქვს, რადგან შემდგომში მათი ყველა ხელშეკრულება თუ იპოთეკა სწორედ ამ ნოტარიუსმა აწარმოა. ოყროშიძემ ოჯახს ბანკ რესპუბლიკაში კიდევ ერთი საკრედიტო ხაზი გაუხსნა, რომელიც ასევე დატვირთულია ერთ-ერთი პიროვნების უძრავი ქონებით. ვალერი ცერცვაძეს ძალიან ბევრი ქონება აქვს შეძენილი მას შემდეგ, რაც სასამართლოს თავმჯდომარე გახდა. სახლები, მიწის ნაკვეთები, სამეწარმეო ფართები. მან ასევე დააარსა შპს ANG გრუპი, სადაც 50% აქვს მურთაზ ცერცვაძეს, მეორე 50% კი მარიამ ცერცვაძეს, ანუ ვალერი ცერცვაძის მშობლებს. ამ შემდეგ სუპერმარკეტი პრაიმი მურთაზ ცერცვაძემ იჯარით გადასცა როგორც ფიზიკურმა პირმა მის მიერვე დაფუძნებულ ფირმას ANG Group-ს. ანუ მან დადო საკუთარ თავთან თვალთმაქცური გარიგება, თავისი ქონება კვადრატული მეტრი 5 ლარად მიაქირავა საკუთარ თავს. ვალერი ცერცვაძეს ბორჯომის რაიონის სოფელ სადგერში ადვოკატ დავით ერისთავთან თანამფლობელობაში აქვს 2100 კვადრატული მეტრი მიწის ფართი. ბორჯომის ხეობა საკმაოდ პრესტიჟული ადგილია და იქ სოლიდური თანხა ღირს მიწის ნაკვეთები. თანაც ეს ნაკვეთები მან იპოთეკის ხელშეკრულებით მიიღო ვინმე ხაჩიძისგან, თუმცა ხელშეკრულება ძალიან ბუნდოვანია. 2009 წელს ვალერი ცერცვაძემ თბილისის ცენტრში, ჯანაშიას 21-ში შეიძინა 125 კვადრატული მეტრი მშენებარე ბინა. მშენებარე ბინა 37500 ლარად, ანუ კვადრატული მეტრი 182 ამერიკულ დოლარად. ნებისმიერმა ჭკუად მყოფელმა ადამიანმა იცის, რომ ვერაზე ამ ფასში ბინას ვერ შეიძენს და შავი კარკასიც კი იმ დროისთვის 400-500 დოლარზე ნაკლები არ ღირდა. ფაქტია, რომ ვალერი ცერცვაძემ ამ შემთხვევაში გამოიყენა თანამდებობა, ან მოიტყუა და გადასახადს აარიდა თავი. 2011 წელს სოფელ დიღომში გამოჩნდა მოქალაქეების ჯგუფი, რომელმაც ცერცვაძის სასარგებლოდ იპოთეკაში ჩადეს 2500 კვადრატული მეტრი ნაკვეთი. შემდგომ მასში ცერცვაძემ გადაიხადა 52000 ამერიკული დოლარი, ანუ კვადრატული მეტრის ფასი გამოდის 21 ამერიკული დოლარი. დიღომში ნაკვეთს არასოდეს ჰქონია ეს ღირებულება, რაც აშკარად შეუსაბამო თანხაა. ალბათ თქვენც დაგაინტერესებთ, თუ სხვა ადამიანები რაღა მაინც და მაინც ვალერი ცერცვაძეს უდევენ ბინებსა და ნაკვეთებს იპოთეკური ხაზების გასახსნელად, სწორედ ასეთი ქმედებებით იგდო მან ხელთ არაერთი ქონება. ვალერიან ცერცვაძე და მისი მამა მურთას ცერცვაძე ქონების დაგროვებას იწყებს 2003 წლიდან, ანუ იმ პერიოდიდან, როცა ბატონი ვალერი დაინიშნა თანამდებობაზე, ჯამში მათ დააგროვეს დღეის მდგომარეობით 200,000 კვადრატულზე მეტი მიწა აქვთ საქართველოს პრესტიჟულ უბნებსა თუ ადგილებში. გამოდის, რომ იმდენი მიწა, ფართები თუ ბინები აქვს დაგროვებული ვალერიან ცერცვაძეს, რომ შეუძლია ადგეს და ცალკე ავტონომიური რესპუბლიკა გამოაცხადოს ჩვენს ქვეყანაში. როგორც ფაქტები დასტურდება, ვალერიან ცერცვაძე არა მხოლოდ დანაშაულს ჩადის, როცა არღვევს კანონს, არამედ იგი აგნენებს სრულიად სასამართლო სისტემას და უკარგავს მას ნდობას. ნებისმიერ ცივილ ქვეყანაში მსგავსი ფაქტების შემდგომ, რაც ვალერიან ცერცვაძემ ჩვენს წინააღმდეგ ჩაიდინა, დაწყებული ფინანსური პოლიციის შემოგზავნით, დამთავრებული 1,600,000 ლარის ყადაღით და ჩვენი ბიზნესის გაჩერებით და ფულის მithვისების მცდელობით, არ დარჩებოდა რეაგირების გარეშე შესაბამისი სახელმწიფო უწყებების მხრიდან. რადგან ამ ადამიანს თავად არ ყოფნის გონიება და სინდისი, რომ თავად გადადგეს, ჩვენ მოვუწოდებთ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, პროკურატურას, რომ ვალერიან ცერცვაძეს თუ არ დასჯის, დროებით მაინც ჩამოაცილოს თანამდებობას, ვიდრე ჩვენი დავა დასრულდება სასამართლოში მისი ბიზნესის წინააღმდეგ. რადგან როგორც ფაქტებით დაგიდასტურეთ, ვალერიან ცერცვაძის მთელი ქონება აი ტექნიკის სასარგებლოდაა დატვირთული იპოთეკით და არის დაინტერესებული მხარე. არის ინტერესთა კონფლიქტი, ვინაიდან მთავარი მოსამართლე სასამართლოს გვიჩივის და ჩვენი ბიზნეს და ფულის მithვისებას ცდილობს. აღსანიშნავი ფაქტია ისიც, რომ არ დააკმაყოფილეს აცილება, ჩვენ გვინდოდა რომ საქმე თბილისის სააპელაციო სასამართლოდან გაგრძელებულიყო ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში. იმ პირობებში, როცა მის ქონებას ეფრთხება საქმე, იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გავმართდით, რა ზარალიც მოგვაყვენა დღემდე, ყველაფრისზე პასუხისგება მოუწევს ვალერიან ცერცვაძეს მისი პირადი ქონებით, ანუ დაკარგავს ყველაფერს, იმიტომ რომ მისი ქონება, მამის ქონება, დედის ქონება არის აი ტექნიკის სასარგებლოდ იპოთეკით დატვირთული და შესაბამისად ვალერიან ცერცვაძე არ დაუშვებს ჩვენს გამართლებას სასამართლოში. ფაქტი, რომ მას შემდეგ რაც ვალერიან ცერცვაძე ვამხილეთ სიცრუესა და ჩვენი ფულის და ბიზნესის წართმევის მცდელობაში, იგი კვლავ სასამართლო თავმჯდომარედ რჩება. რაც აგნენებს სასამართლო იმიჯს, უკარგავს ნდობას ამ ინსტიტუტს, მივმართავთ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს და პროკურატურას კიდევ ერთხელ სასამართლოს იმიჯი საფრთხეში აქვთ, ხო დაუყოვნებლი ჩამოგვაცილოთ რეკეტიორი ბიზნესმენი მოსამართლე ვალერიან ცერცვაძე. ვალერიან ცერცვაძის ფულით, სავარაუდოდ მისი ფულით, იმიტომ რომ მისი მამა იყო დამფუძნებელი და მისი ცოლის ძმა და მისი ცოლიც ამ ბიზნესში არიან, თუმცა იგი მაშინაც სასამართლოს თავმჯდომარე იყო და მას არ ქონდა უფლება თავად გამოჩენილიყო ბიზნესში და როგორც ეხლა გაირკვა და ეხლა ირკვევა პირადად მისი ბიზნესია ეს. თუმცა მან ადგა და გააფორმა მამამისზე, ცოლის ძმაზე, ცოლზე ეს ყველაფერი და თვითონ თითქოს გაერიდა ამას, მაგრამ რაც მერე მოხდა და რაშიც ჩაერია, რაშიც არ უნდა ჩარეულიყო, ანუ მისი პირადი ქონებები რომ დატვირთა შემდეგ აი ტექნიკის სასარგებლოდ და ჯერ ეხლა მოხსნა, რამდენიმე თვის წინ ჩვენთან დავა რო დაიწყო იმის გამო, რომ თითქოს დაეფარა ეს მისი მონაწილეობა ამ ბიზნესიდან, თუმცა როგორ დაფარავდა, ეხლა ეს ხო სირაქლემის პოზიცია გამოვიდა, ხო ეხლა თავი ჩარგვა, მაგრამ კუდი ხო იქ რჩება, ანუ იქ ხო დარჩა სამონაწერებში ეს ისტორია, საჯარო რეესტრში მივედით და ამოვიღეთ მარტივად, არც ეჯერათ, რომ ჩვენ ეგ ინფორმაცია შეიძლება მოგვეპოვებინა საჯარო რეესტრიდან, არ იცოდნენ ესეც მგონი, იმიტომ რომ როცა ამოვიღეთ ეს ინფორმაცია თავიდან უარყვეს, ეხლა არ ვიცი უარყოფენ თუ არა და იძახიან ესო ყალბიაო, მაგრამ ეხლა არ ვიცი თუ იგივეს იტყვიან და გაბედავენ ეხლა რომ საჯარო რეესტრის სამონაწერები ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მივიდეს და ამოიღოს 15 ლარი ღირს და ყალბი რო ვერ იქნება, ალბათ ყველანი მეთანხმებით, ეს არის ხელშეკრულება ბანკსა და ვალერიან ცერცვაძეს შორის და ეხლა ესეთი რაღაც დაბრალება მოგესალმებით, სამართლის დანაშაული იქნება და რა თქმა უნდა ეს ესე არ არის და თუ ვიღაცამ გააყალბა საჯარო რეესტრში, ალბათ მთელი საჯარო რეესტრი და ფაქტია, ვალერიან ცერცვაძე თავდაპირველად უარყოფდა მის კავშირებს აი ტექნიკთან, თუმცა iPhone Plus-ის მიერ გამოვლენილი მტკიცებულებების შემდეგ, მათ შორის ვალერიან ცერცვაძის მიერ პირადი ქონების აი ტექნიკის სასარგებლოდ იპოთეკით დატვირთვაზე, ვალერიან ცერცვაძე და აი ტექნიკის წარმომადგენლები ჟურნალისტებთან კომენტარს არ აკეთებენ. მე რო ბატონ ბიძინას არ ეთქვა რომ და მე მართლა არ დაგვეჯერებინა ჩვენ რომ მართლა ბიზნესმა დაისვენა და აღარავინ აღარ შეეხებოდა ბიზნესს. ჩვენ ფულს რაღაცა ორი კაპიკი გვქონდა თუ რაღაცა ეხლა ბატონ ბიძინასთან შედარებით წავიდებდით და სხვაგან ჩავდებდით, ცოტა გვექნებოდა შემოსავალი, მაგრამ სტაბილური, ხო? მაგრამ ჩვენ დაუჯერეთ ბატონ პრემიერს და ჩავდეთ საქართველოში ფული. და ეხლა გვართმევს თქვენი ცერცვაძე, რომელიც ადრე ზონდერი იყო და ეხლა თქვენია.. და იქნებ მიხედავთ ამ ადამიანს. თუ ამ ადამიანს თქვენ არ მიხედავთ, ძალიან ცუდად შემოგიტრიალდებათ ეს ყველაფერი. არც ლარი დასტაბილურდება, არც ერთი ბიზნესმენი აღარ შემოვა ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა ესე რომ გავიკეთებთ, ეხლა გავჩუმდებით და არ ვიტყვით. მთელ ევროპარლამენტარს გავაგებინებთ, ყველა ევროპარლამენტარს გავაგებინებთ ამას რაც გავიკეთეთ, იმიტომ რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს, იქნებ ყურები შეიბერტყოს ვიღაცამ მერე ჩვენს ქვეყანაში, რომ ეს ამათ მოუღონ ბოლო.